სამინისტროს მიერ მზადდება მასწავლებელთა პროფესიული ეთიკის კოდექსი. ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რომელიც დაარეგულირებს ურთიერთობებს მასწავლებელსა და მოსწავლეს და მასწავლებელსა და დირექტორს შორის. არასამთავრობო სექტორი მიესალმება მოცემული დოკუმენტის შექმნას, რადგან მართლაც მისი მნიშვნელობა საოცრად დიდი და აქტუალურია ქვეყნის სტრატეგიულ განვითარებაში. ამჟამად ჩვენ ხვდებით სხვადასხვა წარმომადგენლებს ჩვენი საზოგადოების, ვინც დაინტერესებული ამ საკითხის, რათა მოვისმინოთ ის შენიშვნები და წინადადებები, რომელიც მათ აქვს და დღეს ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა იმართება.